საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამ ხარეზე. ჟიურისთან მაკო მაგნიტნი შედის. მოხდება თუ არა ის რჩეულ ფინალისტებში? გადავიდე, გავხდები პოპულარული, ბევრს ეცოდინება ჩემი სახელი, ბავშვებსაც მეტით დავეხმარები. და რომ ვერ გადავიდეთ, გავყვები ისევ ჩემ საქმიანობას, გავაკეთებ იმას, რასაც ვაკეთებდი დღემდე. გამარჯობა. გამარჯობა მაკო, მე ძალიან გულწრფელად ვარ აღთვანებული, რასაც თქვენ აკეთებთ ამითი და ასევე მინდა ვთქვა, რომ შენ ამ კონკურსზე იბრძოლე ბოლომდე, რაც შეგელო გაიხარჯე ბოლომდე. მაგრამ სამწუხაროდ ეს არ იყო საკმარისი მაკო. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი ჩვენი დელეთერის შემდგომ აუცილებლად გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც მოინდომებენ, რომ დაგეხმაროთ თქვენ კეთილ საქმეებში და მე ერთ-ერთი მათგანი ვარ, როგორც შეგვიძლია ჩვენ აუცილებლად ერთად პატარა პროექტს გავაკეთებ, რომელიც აი ამ ბავშვების დასახმარებლად იქნება მომართული. დიდი მადლობა სამწუხაროდ ვარ. სამწუხაროდ მაკო მათეულში ადგილი ვერ მოიპოვა. შურის წევრმა შემომთავაზა თანამშრომლობა. და ვფიქრობ, ძალიან კარგი იქნება, უფრო მეტს შევძლებ დავეხმარებით და ამისთვის მოვედი, ასე ვთქვათ. შენს კეთილ საქმეში ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. მადლობა. აბა თქვენ ის, ბედნიერებით.